ეს კადრები გორში 9 ნოემბერს 22 საათზეა გადაღებული, ზუსტად იმ დროს, როცა გადაადგილება ისევე როგორც ქვეყნის სხვა შვიდ დიდ ქალაქში გორშიც შეიზღუდა. ქალაქში მხოლოდ საპატრულო პოლიციისა და სპეციალურად დაშვებული საშვის მქონე ავტომობილები გადაადგილდებიან. აღნიშნული შეზღუდვის შესახებ გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მიიღო. Გადაწყვეტილებას არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა არასამთავრობო სექტორში. მესამე სექტორში გადაწყვეტილებას არაკონსტიტუციურს უწოდებენ. აღნიშნულ შეზღუდვებთან დაკავშირებით ჩვენმა ორგანიზაციამ გამოხატა პოზიცია სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და მიიჩნია, რომ ეს შეზღუდვები არის არაკონსტიტუციური და არ შეესაბამება მის ლეგიტიმურ მიზანს, არაკმაყოფილებს ასევე პროპორციულობის ტესტს შესაბამისად. Მისი ძირითადი მიზანი არის არა საზოგადოების ჯანმრთელობაზე ზრუნვა, არამედ ვიწრო პოლიტიკური მიზანი აქვს მას, რამდენადაც აქამდე უნდა მიღებულიყო ეს ზომები და არა მაშინ, როდესაც უკვე არავითარი აზრი არ აქვს და მით უმეტეს დაწესებული შეზღუდვის ფარგლები და დრო ასევე ამაზე მიუთითებს. ჩვენ მზათავარ და ადამიანის უფლებათა ცენტრი მზათ არის ნებისმიერ მოქალაქე ჩვენი პროექტის ფარგლებში გაუწიოს უფასო იურიდიულ დახმარება და ეხმაროს ამ ჯარიმების გასაჩივრებაში და მათ შორის წარმომადგენლობაში სასამართლოსთან. შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ შეზღუდვებს მოქალაქეები გაგებით მოეკიდნენ. მოგეხსენებათ, რომ 22 საათის შემდეგ დაწესდა შეზღუდვა გადაადგილებაზე. Გაგებით მოეკიდა მოსახლეობა, მინდა გითხრათ, ამ ეტაპისთვის დაჯარიმებაზე ინფორმაცია არ გვაქვს. Albat gagzeleba shezgudo manamde sanatsatli sakordnat sabjo satsiro tavlus shezgudos. Shegaxsenebt rom 7 dit kalakshi 22 saatidan dilis 5 saatamde gadaadgileba sheizguda. Rogorc kveitat mosiaruleebistvis ise avtomobilebit. Gadaadgilebis uplebit drois am monakvechi mkholodis pirebi isargebleben, romelsats spetsialuri nebartva eknebat.